Cauzat business curier, sahan se pot dazgo, se experte, bi un tauresat, imis gamo, a critic, ebnen, roman, pacient, clinic, isatum, sadazgo, companii, sarcevi, suplebat, arto, tum sa, în princip, sahalim taurbat, inarciunem, stavis, ahal sadazgo, programași. Sadazgo, companii, biamas, arecina, de gibian, esmatis, garantire, bul, monhoarbo, uzrunel, cops, sasrunel, pasad, romozat, concurenti, clinica, tundat, suprodabali, pasabit, perța artros. Araneri, șezgudă, ce n-ar avea, araneri preferenție, mai de mult, sahan se pot da să se bulle, vizgana, să tot ce viscă, tot să menține servise. Etiene sahan se pot pondi, romel ce e cneba, ce ule briva ce e scris, să menține servise, să gust kerzo, a se vezi sahan se pot să menține, da se bulle. Șezgudă, tu are clinici sarceva, ta zgua, ustar, agor mohtea, magalite regiune, psi, sadat, zirite, ce am trăvșim, holot, ertite, isit, sadat, zgua, companii, clinica, a funcționire. Ეს პაკეტი მოიცავს ორ ნაწილს, როგორც მოგახსენეთ, ოჯახის ექიმთან ვიზიტი, რომელიც იქნება დაგეგმარებული გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის მიხედვით, ანუ მაქსიმალურად ლოგიკური იმითი, რომ დაუშვათ, ნუ არ ვიცი, ერთ რაიონში ცხოვრება, არ არის მეორე რაიონში. რაც შეეხება ურგენტულ გადაუდებელ სამედიცინო დახმარებას, აქ არანაირი შეზღუდვა არ არის, იმიტომ რომ თეორიულადაც ვერ იქნება ადამიანმა წინასწარ არ არის ის სად გაუუარესდება უეცრად ჯანმრთელობა, სად უბედური შემთხვევა, ასე რომ აქ არანაირი შეზღუდვა არ არის და აქაც ლოგიკურია ვფიქრობ გეოგრაფიულ მიზნობაზე, რა თქმა უნდა, რომ უახლოეს სამედიცინო დაწესებულებას მიმართოს. ჩაერევა თუ არა, ან დაარეგულირებს თუ არა რაიმე სახით სახელმწიფო წამლების ფასებს? ჩვენ არ გეგმავთ არანაირი ფორმით კერძო ბიზნესში ჩარევას, ეს მთლიანად უნდა დაარეგულიროს სამომხმარებლო ბაზარმა. ჩვენთვის თავისთავად ძალიან საინტერესოა ყველანაირი თანამშრომლობა თავრობასთან დაზღვევულების მიხედვით, იმიტომ რომ ის კლინიკები დაიტვირთება, იქ ივლის ხალხი, იქ მიიღებს მომსახურებას, მოხდება დეცენტრალიზაცია თბილისიდან პაციენტების ნაკადის და რაც შეეხება ფასებს, მე შემიძლია ჩემი კომპანიის მაგალითზე გითხრათ, რომ ის სტანდარტული ფასები, რომელიც დღეს კლინიკაშია და რითაც ემსახურება ჩვენი კლინიკები, ჩვენ დაზღვეულებს, ანუ არქიმედეს გლობალ ჯორჯიას დაზღვეულებს, არქიმედეს კლინიკები, იგივე ფასებით მომსახურება სახელმწიფო მიერ დაზღვეულებს და იქ არ იქნება ორმაგი სტანდარტი. Mașase, Jandatsvis, ministri, ahla, ugui, dadas, turebulat, atschate, strums, amlis, pasavis, șesam, cirebulat, raime, municipas, armii, martavs, rogurce, saace, nu, atschate, boda. Arată, cerki, de ugasul, tu ești, mentan, n-am tema de saubrisa, sam, ministrus, regulile, bi sam, sahuris, ham, zvonel, bagan, atschate, rom. Salke, uli, companie, bi sam, leps, hutasida, atas, procent, ianim, mogi, bi maja, satski, arit, havenda, es, rom, sam, ta rupu, čare, vas, moitros. Vaucșen, tu vrei să-ți asi, orasi, samasi, hutasi, atas procente, da, uprometi pasna matebica. Ai tu raskema gesaheba, tu mi-ai spus, mohte să-ți asi. Meci, mi-aș fi hedulă, bebi, mi-aș fi radi, am asta, dacă aș fi rebit, meutului rom, unde ceari, eu sahem, tu mi-aș fi hedulă, și robem și magram, pe la specialist, pada spală, da, albă. Da, sam bus, ministru, ministru, da, da, interese, bulia, ministru, scrida, naris, da, lin, didim, harda, cera. Magram, cu scădat, am ochi de bulibă și aici, oala, pasă bis regulire, bis unde acau și rebit, taurobam, dacă ești ce-am dat să amistru, am ieșit un bazar, m-am unde martos pasă bis. Ahalim taurobis, ahal s-a dat zgol strategia de sau bași, ahal tengis berulava, Ilias Universitetis, profesor și emo gheștiva, mă găsesc la un baton tengis, tu ai n-ai ras eubnebit, tu ai studente, s-a am tema de sau bris, a simitor, mi-a simitor, mi-a monstru erum, ți-a le-a ahal s-a zgol și ho, s-a și ne-a sobriuat scoate pe sadazvoul sistema, prodesat, scoat dazvoul irceu, da, sadazvoul companie, sadazvoul clinica, ce să vam sadazvoul clinica. Ahlake, ehteba, scoat regionul structurireba, da, hoela, izulebul ehteba, region și șerceul, clinica, da, ce să vam sadazvoul companie, mistres, tavisies, pachet, musam sa horebat. Diah, თავისუფალი არჩევანი დაზღვეულის მხრიდან არ გულისხმობს მხოლოდ სამედიცინო მომსახურების მიმწოდებლის არჩევას. Ეს გულისხმობს ასევე დაფინანსების არჩევას, ანუ სადაზღვო კომპანიების არჩევას. ერთიანი სახელმწიფო ფონდი საერთოდ არ გახლავთ სოციალური დაზღვევის სისტემის თანამედროვე მიდგომა, თანამედროვე ხედვა. Socialuri dazgovis, iseti kveqnebi, rogoris gaqnat, ai tundats Niderlandebi, Germania, igive Israeli, Shveitsaria, Chekheti, uke mozvelebulat miachniat ertiani sakhamtsipo fondis printsipi. Ano tken amtor is rats iqo 2-3 tsilis tsin is jobda. Ცხადია, ეს სწორედ ის მექანიზმი ეხმიანებოდა სოფლიო თანამედროვე გამოცდილებას, რომ იყო მრავალი გადამხდელი სისტემა, ანუ მრავალი კომპანია მონაწილეობდა ბაზისური პაკეტის განხორციელებაში. ჩვენ გასულში საძმო კომპანიები მთელ კამპანიებს აწარმოებდნენ, ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ, იმისთვის რომ ეს იყო ჩვეულებრივი მარკეტინგი.
ჩაულებრივი მარკეტინგი, სხვა შორის მაშინ დაიდო კონტროლის პალატის დასკვნა, მაგრამ ეს იყო, მე ვიტყოდი, არამეცნიერული, მხოლოდ პირველ საწყის წელს გულისხმობდა ეს დასკვნა. არ იყო ბევრი ფაქტორები გათვალისწინებული, თუნდაც აკვიზიციური ხარჯები, იმიტომ რომ პირველ წელს სადაზღვო კომპანია ცდილობს მოიზიდოს დაზღვეულები, ამაში გარკვეული ხარჯებია და ასე შემდეგ. Sau შემდეგ მთავრობა შევიდა ჩიხში, იმიტომ რომ ეს ჰოსპიტალური პროგრამა, რომელსაც ინვესტორები უნდა შემოსულიყვნენ და კლინიკები განევითარებინათ რეგიონებში, ვერ განხორციელდა და შესაბამისად სადაზღვო კომპანიებს გადაეცათ ეს ტვირთი და პასუხისგებლობა იმის სანაცვლოდ, რომ სამაგიეროდ მათ მიიღეს გარანტირებული მომხმარებელი ამ კლინიკებში, ამ სადაზღვო პროგრამის ფარგლებში. მე ვიტყოდი, ეს გახდა დიდი შეცდომა რაც მაშინ მთავრობა. ეხლა დღეს შეუძლია მთავრობას აი ამ გამოსწორება, თუ კი როგორ. დღეს უფრო მეტად შეუძლია, რომ ისინი გადავიდნენ იმ მიდგომებზე, რაც თანამედროვე სოციალური დაზღვევ სისტემის ქვეყნებმა დააგროვეს. რომ ეს იყოს, რომ ეს არის მართული კონკურენციის პრინციპი. ანუ გულისხმობს მართვასაც და გულისხმობს კონკურენციასაც. მართვას ანუ სახელმწიფო ჩარევებს, მაგრამ მინიმალურ ჩარევებს და გულისხმობს უფრო მეტად საბაზრო ელემენტების შემოყვანას ჯანდაცვის ბაზარზე. ეს უმთავრესად გამიზნული იყო დაზღვეულის უფლებების დასაცავად, მისი კმაყოფილების ასამაღლებლად. ხო, როგორ რაფორმის აი ძველ მოდელს უნდა დაუბრუნდეს და მაშინ მოხდება ამის ყოფა, რასაც ქენამთ კონკურენციას. ეს არჩევანი, თუ ეს იქნება მრავალი გადამხდელი სისტემა, ანუ მრავალი კომპანიის მონაწილეობა, ეს იქნება უფრო პროგრესული, რომელიც დღეს კეთდება. მე გითხარით ქვეყნები, რომელიც ამას მისდევენ, ეს არამარტო იმისათვის გაკეთდა, რომ სამედიცინო საფრთხეების ხარისხი და კმაყოფილება გაიზარდოს პაციენტის, არამედ უმთავრესი მიზეზი, რითაც გადავიდნენ ეს ქვეყნები, გახლავთ ჯანდაცვის ხარჯების შეკავება. იცით, დღეს არის თანამედროვე პრობლემა ჯანდაცვაში, ხარჯების კატასტროფული ზრდა, ჯანდაცვა საერთოდ გახლავთ ინოვაციური. ეს მიდგომა არ დაიკავებს ფასებს, რომ აი უნიფიცირებული ფასი ექნებათ კლინიკებს განსაზღვრული ან მომსამსახურებელ. სწორედ ის, რომ ფასის სიგნალი არ იქნება და უმთავრესი არის ფასის სიგნალი, რომელიც არის შემკავებელი ჯანდაცვის ხარჯების, ეს სწორედ განაპირობებს იმას, რომ ამ სქემის დროს, როდესაც არის ერთიანი სახელმწიფო ფონდი, ერთიანი ფასები, ეს კიდევ უფრო გაზრდის ჯანდაცვის ხარჯებს. ამაზე სადაზღვო კომპანიები საუბრობდნენ, რომ რადგანაც ურგენტული მომსახურება არ არის შეზღუდული რეგიონების მიხედვით, ამდენად გაიზრდება ხელოვნურად აი გადაუდებელი დახმარების საჭიროება. განსაკუთრებით თუმაში სახელმწიფო კლინიკები ჩაერთვებიან და იქ არ იქნება, თქვა, კომერციული მოტივირება. მე მეცაც გეტყვით, საერთოდ უარყოფითი მოტივაციები, რაც ჯანდაცვის სისტემაში თავისთავად არსებობს, ამას უფრო აძლიერებს ასეთი სისტემა. ერთიანი სახელმწიფო ფონდი. ამიტომაც მათ ჩათვალეს ეს მართული კონკურენციის უმთავრესი პრინციპი, გახდათ, რომ სადაც კი შესაძლებელია, უნდა შემოვიდეს ბაზარი, სადაც კი შესაძლებელია ბაზრის ელემენტები, მექანიზმები უნდა შემოვიდეს, მაგრამ იქ სადაც ბაზარი ვერ ამართლებს და არაეფექტურია, მხოლოდ მაშინ უნდა ჩაერიოს სახელმწიფო. დიდი მადლობა თქვენ ამ ანალიზისთვის. მთავრობას აქვს პრინციპში ეს გარდამავალი პერიოდი იანვრიდან ივლისამდე, რომ შეხედოს, როგორ მუშაობს ეს ახალი სქემა, დამატებითი 2 მილიონი მომხმარებლისთვის და მე იმედია თან